მეგობრებო, დღევანდელ ვიდეოში ვისაუბრებთ საკვებზე, რომელიც გონების განვითარებას უწყობს ხელს. Როგორც ყველა ორგანოს თქვენ სხეულში, ტვინსაც ესაჭიროება ენერგია მუშაობისთვის, რომელსაც საჭიროა მას საკმარისი რაოდენობის სისხლი მიეწოდოს. ამას კი საკვები უზრუნველყოფს. გონების განვითარებასა და მხედველობას უზრუნველყოფს ცხიმი, რომლის წყაროა ზღვის პროდუქტებია, განსაკუთრებით კი თევზი. Თუ თევზი არ გიყვართ, ამ შემთხვევაში გირჩევთ თევზის ქონის მიღებას, ეგრეთ წოდებულ ომეგა-3-ის მეშვეობით, რომელსაც ნებისმიერ აფთიაქში შეხვდებით. Კიდევ ერთი რამ, რაც თქვენს გონებას გააუმჯობესებს, კენკრაა, განსაკუთრებით კი შავი შეფერილობის მქონე მოცვი. ის ხელს უწყობს მეხსიერების ხანგრძლივობას. Კიდევ ერთი ფაქტი პომიდორის შესახებ. Როგორც ბოლო დროს ჩატარებულმა კვლევებმა აჩვენა, პომიდორი შეიცავს ისეთ ნივთიერებებს, რომლებიც ალცჰაიმერის, სხვაგვარად რომ ვთქვათ, გონებაჩლუნგობის განვითარებას უშლის ხელს. ახლა კი ის გადაგრჩენიათ პომიდორის სალათის შეკასმო ცოტაოდენი ზეითუნიზეთი და გემრიელად მიირთვათ. ალბათ ბერგს ხსმენიათ კვერცხის სარგებლიანობის შესახებ, რომელიც B ვიტამინს შეიცავს და სისხლს ამინომჟავებით ამარაგებს და მეხსიერების გაუმჯობესებას ემსახურება. ბოსტნეული, რომელიც ტვინს განსაკუთრებული ენერგიით აღავსებს, ბროკოლია, რომელიც K ვიტამინს შეიცავს და ტვინს ძალების აღდგენაში ეხმარება. და ბოლოს, თუ თქვენს ორგანიზმს ალერგია არ აქვს კაკალზე, თხილზე ან ნუშზე, მიირთვით რაც შეიძლება ბევრი, რადგან ის ინი ევიტამინის წყაროა, განსაკუთრებით კი ასაკიანებისთვის.